მოგესალმებით, მეგობრებო. დღეს ჩვენ ეფაც გავტესტავთ. ო, აი, აი, ბაზარი არა, ხო? ჩეულებრივი პიცოტი, რასაც ჩვენ ვეძახით ნაუნდვილ პიცოტს, გარდაიცვალა. სამწუხაროა, მაგრამ გარდაიცვალა. გარდაიცვალა, იმიტომ რომ ფათი მეხუთე სერია უკვე აწყობილია მე7 სერიის ბაზაზე. შიგნიდან ძალიან გავს, გარედან ძალიან გავს და ძნელია გაარჩიო. ხო და E34-თან შედარებით E5-ი უკვე მე7 სერიის ბაზაზე როა მანქანა აწყობილი და ამხელაროა. უკვე ვეღარა რა ის E34, ანუ ისეთ დრაივერულ ემოციებს ვეღარ გაწვდი და სხვა კლასში გადავიდა. BMW-ს სხვა კლასზე გააკეთა უკვე აქცენტი. ცოტა ესეთ ტიპებზეც იზრუნა, ვისაც უნდა რომ ოჯახთან ერთად გადაადგილდეს ამ მანქანით და მარტო ძღოლის მანქანა არ იყოს. კიდე кайრო მიხვდნენ და S60-ის მერე დააბრუნეს ეს ძველი კი არა და BMW-ს ნამდვილი ორიგინალური სტილი და ძღოლის მხარესაა ეს ტორპედო გადმოწეული, S60-ში პირდაპირ გაასწორეს. ძალიან ბევრს არ მოწონს და არც მე. Honda Fit-ი გიაბონე ჩაუდგი გაგვას. ფაც გაასრო. ჩემი კა აი გიო. ვაზაზე ოპერატორშია. მოკლედ მეგობრებო, სამწუხაროდ გადაგება უნდა გავაჩეროთ, რადგან ოპერატორს მოშივდა და უკმაყოფილოთ ელემენტარული ადამიანური მოთხოვნები, შემდეგ განვაგძოთ. მეგონი არ გვიწყენს. ჩო, პაუზა. წავედი ჩაურმა. ინარიან ესენი ორ გაშიები. ჩაურმა კიდე და ამეჭა. აა, ხო გაისწორე ხა, აღარ ხშია, ხო წავედით. ფარები კაი დიზაინისა, მაგრამ რაც შეეხება თვითონ განათების სისტემას, აქ გილი, იმიტომ რომ E60-ში იყო ისედაც ესეთი ქსენონები, რომლებიც ჩაულებრივად ანათებდნენ და E5-ში წესით ველოდებოდით, რომ LED განათება უნდა ყოფილიყო, მაგრამ დაგვიკიდეს და დააყენეს ჩაულებრივი, იმიტომ რომ აბარი სტაილინგში არა უნდა ეკნათ, ხო? ადგეს და ამაზე ისო ძველი გადმოიტანეს E60-დან. რესტაილინგში 2013 წელს უკვე შემოგთავაზეს განახლებული ოპტიკა, ასე ვთქვათ. ანუ არ მოგწონს ფარები, თვითონ განათების სისტემა. დიზაინს რაც შეეხება, ცხვირი უფრო მომწონს, ვიდრე უკანა ნაწილი. ძალიან მაგარი კაპოტი აქვს, ეხედავთ.
აი ეს ზოლი მთლიანად რაც მოყვება ტყვიას ერთ-ერთში გავს და ან აი გამოუვიდათ. წინა ემის ბამპერი გვაქვს ოღონდ ნამდვილი ემისგან იმით განსხვავდება რომ ნამდვილებს ეს ტუმანიკები არა აქვს. ასევე კრილოზე აქვს საინტერესო ნიშანი. Ну ეხა ამას იმითო ლაპარაკობ რომ ავტომოყვარულებმა ყველა ძალიან კარგად იცით. დაღეჭილი ყავთ უკვე ეფათი, მაგრამ უყურებს ისეთი ადამიანებიც, ვინც საერთოდ ვერ ერკვა მანქანებში ეხა დაიწყეს ყურება და აინტერესებს. აი აქ ამ სიმსიმას მაგივრად ცოტა ზევით აქ აქვს ეგრეთ წოდებული BMW სტილში ჟაბრებს რასაც ეძახიან. ეხა უკანაწილი იმითო არ მოგწონს რომ ლამაზია და კაი ტრაკი აქვს, აი ხოშიანი ტრაკი აქვს, მაგრამ კლასის 212-ის აი მამეთ ჯობია რა, მე მირჩენია აი კლასის უკანაფარები, ამას ჯობია. კიდე რაც არ მოგვეწონა არის რომ აი ეს წვრილი ნაკუჩები, იმიტომ რომ BMW-ს წესი ცოტა ხმა სხვათა შორის აი E34 რომელიც არ უნდა ნახოთ, სრულ 1 დარვა იყოს. მაღალ ბრუნზე ძალიან აი ესეთი სპეციფიკური დასამახსოვრებელი ხმა აქვს. 350 212-ს უკეთეს ვიზუალის ნაკუჩებიც აქვს და ხმაც უკეთესი აქვს და ეგ მითხლება რა რომ BMW-ს 525-ს როცა E39-ში ვერვა 3.5 ეყენა, ეხა 3.0 ტურბინიანი აქვს და ხმაც არა აქვს. ფარები, აი მიდი ეხა ხომ იღებ. აი ნახე. ამას უკვე LED ფარები აქვს. უკან ეს არის LED განათების სისტემა. ხო შეიძლებაოდა რომ წინას დაეყენებინა და არ დაეყენებინა ჩოლებრივი ქსენონი. ახალ ზარას უშვებ, ხო? სიახლე უნდა შეთავაზო მყიდველს. შენ კიდე ისო ძველს აყენებ. Ну, ვიზუალზე მოკლედ რომ თქვა ესია რა. მეტი რა შეიძლება იყოს. ეს რა. ძალიან დიდი ხო არა ეხა ეს. და დისკები 19-იანი. წინას და უკანაც. კაპოტი რამე საინტერესოს თუ ნახავთ, რამძიმეა შობელძაღლი. და კაბარა გვაქვს სწორხაზზე განლაგებული 6 ცილინდრი, 306 ცხენის ზალა, 400 ნიუტონ მეტრი ჩემო ბატონო, 6-ში 100. სავერ, არა აქ ამას 2 ტურბო ერთი აქვს. ხო. ხო, ტვინ ტურბოა. ოღონდ როგორი ტვინ ტურბო? ერთი ტურბინა აქვს, რომელიც მუშაობს როგორც ორი, ანუ ხუპად რა, ეგრე ეძახიან. ერთი ოღონდ ხუპის ეფექტი აქვს რა. ხო, აბანა მეტალიკ შვარც, ამი ფერი. რუხი კი არ უნდა ჩაეწერათ, ჰავანა მეტალიკ. Z ჩადის 6.5 ლიტრა, ხო? ო, აი იმაში 6.5 ჩადის. აი რა ბიჭო, ხო შეიძლებაოდა გაეკეთებინათ, აი ცოტა 3.0-ია, 525 ინდექსი აქვს. აი დამ ბოლო თაობებში დაიწყეს მოტყუება. ხა, ეს პირველ თაობებში გამოდიოდა 528, რომელშიც იყო 3.0 უტურბინო ატმოსფერული და 258 ცხენი ძალა ჰქონდა. და რესტაილინგში უკვე 528-ში დევს 2.04 ცილინდრიანი და 255 ცხენი ძალაა და 528 ვინც თუ გონია F1-ი რო 2.8 არის, ცდებით ან ძველი არასტაილინგი 3.0-ია ატმოსფერული, ან რესტაილინგში უკვე 2.0 ტურბო ძრავა დევს. ის მოითხოვეს რომ 528 ქვია და 2.0 დევს ძრავი. მიხვდი 2.8-ში ადრე E39-ში მართლა 2.8 იდო. და დღეს ვიღაცა შეიძლება იყოს რომ 528, რადგან F1-ს აქვს ინდექსი 2.8 ქონდეს ისე ზრავი. არა და ან ერთ შემთხვევაში აქვს 3.0 ატმოსფერული, მეორე შემთხვევაში რესტაილინგში უკვე 2.0 4 ცილინდრიანი. ჩავაჯდეთ უკვე დაბნელთა და აღარ გვინდა ესა თვალი, თორეს დავიმტვრი, ცოტა მე ვეღარ დავინახოთ. ძალიან არაბუნებრივად გამოდის ეს წინასწარ მოფიქრებული გვაქვს, მაგრამ ეხა აქ არის ეს ჩიქის ჩასადევები. ჩავდი აქ სათვალე. ოდნავ რაღაცა რეაქცია პატარა ჯერო გიყვარს BMW სტილში და ესეც გადმოვარდება. ესეც და მოკლედ სათავსოები არ უარგა, ვერაფერს ბევრს ვერ ჩადებ. ტელეფონი ვისაც ძალიან გიყვართ, გაგიფხაჭნებათ. დინამიკები ნორმალურია. მულტიმედიის სისტემა კონკურენტებთან შედარებით კარგია. ამიტომ აუწევდი მე პლუს F1-ს, რომ აი აქ ის და არა აი აქ. აი ეს. აი მაგალითად ეს დეშხვა. წამოარტყი ხელი, წაკარისო M1 რეჟიმი და იწება თავდავიწყება.
იდი აქ ნახე რა რიებზე მალაპარაკებდო ხო იცი სადაც ეს ხალხმა ამაზე კიდე უნდა ლამე ახსნა აქ რამე ხო იციან რომ ეს არის კონდიციონერის ჩართვა აქ ავტომატურს თუ გაუთიშა მე შენ თვითონ აყენებ ამას და არეგულირებ დაგაყრუებ ისეთი რა ქვია სიმძლავრის კონდიციონერი და გაფრთხილების სისტემა და გათბობას რა თქმა უნდა აქვს მეტი ხე BMW-ში შავი ჭერი კომფორტ საორძლები და BMW-ის აქ საოცარი არ შეედაროს არც ერთი სხვა მანქანა მაგრამ ეს რული საჭი თვითონ როგორც ასეთი მაგიური ნივთი მეგობრებო სატავდა ოპერატორი მოგეხსენებათ ობიექტური მიზეზების გამო ვერ შეიკავს გვეც ოპ აღარა ახმა ფაპუ კლასიკა ეცირავშე შეიყარე თანეს თემსეს უბოვნე პერსი ბოვნე თანეს საზოგადოება შევეკითხოთ რას ფიქრობენ ეფაძე. ანუ თქვენ ეს მანქანა მოგწონთ თქვენ თვითონ, აი ეს მანქანა. კი. რაღის თქვენია ზოგ სავარაუდოდ. ხო, მე მარკა ვერ ნახე რა მარკა. ხო, აბა აი რა მარკა. ბევე ხო? ბევე ხო?
რომელი მოდელია თქვენი არის მესამე სერია მეხუთე თუ მეშვიდე მე არ ვიცი იმიტომ რომ ესპანია არ მესამე მეხუთე თუ მეშვიდე აი ჩვენ რო გარტყმაზე რო გითხრათ აი მეშვიდე მეშვიდე სერია ანა რა მანქანა აი რაღის თქვენი არის ფასო ვერ გეტყვი იმიტომ რომ ვერ ვიყავ აი ვისაც ესეთი მანქანა ყავს აი ორივე საზრი მაინტერესებს თქვენ ვერ ერკვევით ახლა მანქანებში და რაღაც ხო გოგოები ხართ და ვისაც ესეთი მანქანა ყავს აყავს აუცილებლად შეიძლება ბევრი ფული ქონდეს ძალიან და მდიდარი იყოს შეიძლება ყავდეს მდიდარი არის ხო კი როგორ არის და თქვენი აზრით, თქვენი აზრით უფრო მესამე სერიას მეხუთეს თუ მეშვიდეს გავს? მეხუთეს? ვა, ბრავო, კეთილი ზუსტად გამოიცანი. და ანუ ვიზუალს შეხა ეს მოგწონთ? კი. ანუ ვიზუალ კარგია, ხო? და ესეთ მანქანით რო ბიჭმა გაგიჩეროს, გაიცნობდით? არა, ესე რო გაიჩეროს. არა, ხო? არა, ხო? ქართულად ბანალური კითხვებია, მაგრამ საინტერესოა აზრი რა. ან ზოგადად ანუ ქმარს რო ყავდეს კაია, ხო? უფრო ჯიპი. შვილების ის. არა, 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 ჯიპს და იმას ეს არ აქვს მნიშვნელობა. არა. მე მერსედესის უფრო. მერსედესის მაგა. ვიდრე ბემვე, კი არა, ეს ორი რაღაც კონკურენტად უფრო მოიაზრება და ამ შემთხვევაში მერსედესი. ანუ მოკლედ შენ უფრო მერსედესი, ხო? თუ? აი, ძრა ხო, მერსედესი მირჩენია ბემვეს მაგას. ბემვეს მაგას მერსედესი შეგა შენს. როგორ? მერსედესი თუ ბემვე? მერსედესი, ჩემთვის მერსედესი. ორი ხო მერსედესი, კარგი, მადლობა, ნახვამდის. მოგწონთ ეს მანქანა? რა ჯე პირველ რიგში რა მოდელია, რა მარკა? ჩენი ერკვევე. აბა, ხო და ნუ ერკვევით, მაგიტო გვაინტერესებს. ანუ რა მანქ ბემვეა, ხო? ერკვევი, მაგრამ მომწონს ძალიან. რომელი სერიაა თქვენი აზრით? არ ვიცი. მოდელი არ ვიცი. რაც მოერთი წუთი, ერთი წუთი, მოდით, მოდით. ეს მანქანა მოგწონთ? არსნა. რა მანქანა? ბემვე, რომელი ბემვეა? პიატი? პიატი? არა. მეხუთე სერია, ანუ? აბა. რომელს გავს? მეშვიდეს? ო, გაწვით კამერა და ძალიან. არა ხო? აუ, ამე პრობლემებია კანონთან და არ გადაუღო. კანონი ეკურა ჩემსაც გუშინ წინ და. დაქნეს? კანონი ეკურა ჩემსაც ხუმრობენ ხუმრობენ. ბიჭკა. დასახელით მოგნათ. სალიო, სალიო. სალიო? დაიმახსოვრეთ ეს ბავში, კანონიერი ქურდი სალიო. შამპანიაში მომახლეს. ეხა ეხა შერაკენ წი მოიხიე. თორე დავი მოვიდა პატრონი. დავი, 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 მიდი, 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 მიდი. ჩემი ბემვის არაფერი არ დავიშავე. მოდი აქ თავიდან თქვი ეგ. ჩემი ბემვის არაფერი არ დავიშავე. მოგწონს ხო? და ბემ. მე ხუთე სერია. გავარ. საღო მაგარი. და მანქანა თქვენი არის. F5. F5 ხო? როგორია F5 მოგწონს? ესა იწე? ხო. რა? გადაცემას ვაკეთებ მანქანას test drive-ს და ხალხის აზრი გვაინტერესებს რა. მოწონთ არ მოწონთ არის. და მაგარი მანქანა. მე მგონი F5-ია, თავში მეხუთე. F5-ია, ხო? მეხუთე სერია. კი. კარგი, რა მანქანის მხედით თვითონ როგორი ეკონომიკური მდგომარეობაა ადამიანს, მაგას ვერ გაიგი. რა ქართულებში გასაგუთებელი. უნდა F5-ი რო ყავდეს, ხო? გასაგუთებელი ქართულებში ძმაო რა. მანქანის გამო მანქანის გამო ქართული კაცი, რა ვიცი რა. ბევრს ჩალიჩობს რა, გასაგებია. აი ეს მანქანა მოგწონს? ჰა? კი, ისე რა. აბა, კარგად შეხედე. არც ესა. ისე რა? რომელი მანქანაა შენი აზრით? ანუ მეხუთე, მეშვიდე თუ მესამე სერია? არის ხო ვერერკოვი? და შენი აზრით რაღის? არის ცი? 200000. რამდენი? 200. 200000, ხო? ახალია და 200000 ის. კარგია. და შენი აზრით ვისაც ეს მანქანა ყავს, აუცილებლად ძალიან დიდარი უნდა იყოს? არა, ვიგონი მოგოსისა, მოგობრა დიდი ეს რეკო მოგოშია დავამარდებული, ხო? ფეში რა რამდენი ხდის? არ ვიცი. $200. ტრიდიშნე აუარ. კამერა ფუსვერ გეტყვი, იმიტომ რომ აი დიზაინით თუ მომეწონება მანქანა. აი ხა წინდა რომ შეხედო, მოდი. აი ხა წინდა რომ უყურებ, მოგწონს ნახე როგორ არის უკვე ალბათ ფარები. მე მშვენიერად დავიწყოთ იქიდან, რომ იმიტომ რომ ჯერ დავიწყოთ იქიდან, რომ არის BMW კარგი მანქანა. BMW უკვე კარგი მანქანა. უკვე კარგი მანქანა. მოგოს და მოგწონს კარგი. ხა როგორც მოგწონს BMW ფერსაც მიწოდე ორიგინალურია, იმიტომ რომ ხა ესეთადაა კამერაში გამოჩნდა. ხო, ზირცად მანქანა ეხა საქართველოში არის ესეთი ტენდენცია, რომ უნდა იყოს ბინამაიც ან თეთრი, ან შავი და ესე რაღაცა ორიგინალური ფერი და ძალიან მომწონს. ძალიან კარგი. დიზაინით ან ფორმაც როგორც ხედავ, სალონიც კარგია, ხო? რაღაცა. რაღაცა. ჩავდებ. ხო, ხო. ფორს ბაგი ზეკომას მეტი. მაგას ეკონოს არის, ჩაჯექი. თუ გითხარი 1-2 სტო სალონი. ჩავჯდები. ესე მეო ცოტა. ესე ჩემ. ესე ხო. ხო, ანუ რაღაცა სალონი ძალიან კარგია. აი როგორია, ხა აი მაგალითად ჩანთა ხო გიჭირავს? შენ მაგ ჩანთას სად დადებდი, აბა? აა ჩანთას არ ვიცი, ალბათ ქვებოდავდები, რომ ეს არ დავფარო ეს. ანუ არ დავფარო თუ ვერდებ ვერსაც.
ხო არა, ერთი ხო არა, ნუ ვერ ვდებ, იმიტომ რომ დიდი ჩვენთა და აქედან გამომდინარე ვერ დადებ. და აი მაგალითად ნახე, იქ ტელეფონი დევს და სათვალე. ხო. და სხვა ჩასადები აი იქ არ არის, ა ვერც აქ ვერ დადებ. მაგაზე რა სიტყვები? აა მაგაზე ვიტყოდი რომ და იყოს ჩანთის დასადები, ბრო უფრო. ჩანთის დასადები არა, ზოგადად ნივთების დასადები ადგილი. ხო, ნუ არ ვიცი, ალბათ უნდა იყოს ნივთების დასადები ადგილი, რომ უფრო კომფორტული იყოს. თუმცა აქაც ხედავთ, რომ არის ჩასადები, აი ჭიქის და ამბავის და ნუ ეს კომფორტი გვაქვს, რომ მე ვიტყოდი რომ კარგი მანქანაა. კარგი მანქანაა, მოსწონი ხო? აი შენ ეს ესეთი მანქანა ვისაც ყავს აუცილებლად შეიძლება მდიდარი იყოს ძალიან. არა, იმიტომ შეიძლება ვიღაცას ქონდეს, ანუ მოდი ესე ვიტყოდი, არა თავისი ფინანსებით, არამედ თქვათ იყოს ეს მისი ოჯახიდან გამომდინარე. ანუ ოჯახური მდგომარეობით იყოს მდიდარი, ხო? კი, აუცილებელი არის, რომ თქვათ ვის. ანუ თავისი ფული შეიძლება იმდენი ვერ იშოვოს, რომ ესეთი მანქანა იყიდოს. გაქცემ ამაზე პასუხს ახავე. ანუ როგორ არის? ცეებისას თქვათ, ან მამიკოს რომ ბევრი ფული აქვს, შეიძლება მამიკოს ფულებით იყოს ეს შენეძენი და მე პირადად უფრო დავაფასებდი რომ იყოს თავისივე ფინანსებით და არა მამიკოს ფულებით. აჰა, გასაგებია. ძალიან დიდი მადლობა. მოკლედ ამით დაგემშვიდობებით. დღეს ჩვენი სტუმარი იყო ეფათი. გამოიწერეთ ჩვენი YouTube გვერდი, მოიწონეთ. მომავალ შეხვედრამდე.